გამარჯობათ, მე ვარ ატომა, cs klub.com-ისა ადმინი და ამ ვიდეო გაკვეთილში შეგასწავლით თუ როგორ გადავიღოთ ვიდეო გაკვეთილი. ამისათვის საჭიროა პროგრამა Bandicam, რომელსაც მე ვიდეოს აუცილებლად მოვაყოლებ. ამისათვის უნდა დავაინსტალიროთ Bandicam და შემდეგ გამოგდებს ასეთ ფანჯარას და ჩავთავთ ამ ფანჯარას. და ეხლა როგორ ხდება ამ პროგრამის გამოყენება? პროგრამის გამოყენებისთვის და ვიდეოების გადასაღებლად საჭიროა დავაჭერთ აი ამ ღილაკს და ამ ვიდეო გაკვეთილი უკვე დაწყებულია, აი დროისათვისაც დაწყებულია და ყველაფერი. ეხლა როგორ გინდა, როგორ ხდება ამის გამორთვა? აი ისევ ამ ღილაკის საშუალებით დავაჭერთ და გამორთულია. თუ გვინდა ჩვენ რომ ფოტო გადავიღოთ, დავაჭერთ აი აქ და ფოტო გადაღებულია და როდესაც ვიდეოს გადავიღებთ, ჩვენ ჩვენი შენახული ფაილები არის აი აქ. აი ფოტოები და ვიდეო. ეხლა გასწავლით რომ თუ გინდათ რომ მაგალითად თქვენს ვიდეოზე გამოჩნდეს მაუსის კლიკი, მონიშნავთ აი აქ. და თუ გინდათ რომ გამოჩნდეთ თვითონ თქვენ ვიდეოში, მონიშნავთ აი ამას. შემდეგ შევდივართ სეტინგებში, აი როგორ ხდება სეტინგების გამოყენება. სეტინგებში როდესაც შევალთ, დაგვხვდება ორი ასეთი ჩამონათვალი. ამ ჩამონათვლიდან აი პირველი, მეორე უფრო სწორედ არის ჩვენი ხმა რო ისმოდეს, მესამე არის მუსიკის ხმა რო ისმოდეს და მეოთხეა ვისაც Skype-ში ლაპარაკებთ, იმის ხმა უნდა ისმოდეს. ეს ვიდეო კურსი ამით დასრულებულია, თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ, მომწერეთ და დამიმატეთ Skype-ში.